გამოშვების ბოლოს დროა გავიგოთ, თუ როგორი ამინდია მოსალოდნელი შიდა ქართლის ქალაქებსა და საქართველოს დედაქალაქში. ხრუბლიანი და თოვლიანი ამინდია მოსალოდნელი გორში, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 3 გრადუსამდეა. ნაწილობრივ ხრუბლიანი ამინდია ხაშურში, ნავარაუდევი, სადაც მოსალოდნელია მცირე თოვლი დღის საათებში. ჰაერის ტემპერატურა კი 3 გრადუსი დაფიქსირდება. ხრუბლიან ამინდს ვარაუდობენ სინოპტიკოსები კასპში. ჰაერის ტემპერატურა აქ 4 გრადუსს მიაღწევს. ცვალებადი ამინდია ქარელში მოსალოდნელი, სადაც დღის საათებში მოსალოდნელია ასევე მცირე თოვლი. ჰაერის ტემპერატურა 4 გრადუსი იქნება. ოკუპირებულ ცხინვალში უმეტესად თოვლიანი ამინდია ნავარაუდევი, ჰაერის ტემპერატურა კი 3 გრადუსი დაფიქსირდება. ხრუბლიანი ამინდია დღეს საქართველოს დედაქალაქშიც, ნავარაუდევი თბილისში. დღის განმავლობაში სინოპტიკოსები თოვლს ვარაუდობენ. ჰაერის ტემპერატურა აქ 4 გრადუსამდე აიწევს.